გამარჯობა. ჩემი საველე კულინარია ჯერჯერობით სამწუხაროდ, მხოლოდ მშრალი საკვების დასალბობად საჭირო წყლის ადუღებით შემოიფარგლება და ამ საქმიანობის გასახორციელებლად ფავორიტი მეთოდი არის სალაშქრო გაზის ქურები. ვცდილობ ბარგის წონა შევამციროთ, ამიტომ ტყუილად დიდი და სავსე ბალონების ტარების იდეა არ მომწონს, თუმცა არც ის მინდა რომ ცხელი ჩაის გარეშე დავრჩე. ამიტომ ვფიქრობ ჩემთვის და თქვენთვისაც საინტერესოა კითხვა, თუ რა რაოდენობის საწვავი გვეხარჯება ლაშქრობაში თითოეული ლიტრი წყლის ასადუღებლად. და აქამდე თუ თქვენს ბალონს უბრალოდ ჩააგდებდით ზურგჩანთაში და წახვიდოდით ლაშქრობაში და ან გეყოფოდათ ან ცხელი სასმლის გარეშე დარჩებოდით, დღეიდან უკვე ზუსტად გეცოდინებათ, თუ რა რაოდენობის საწვავი გჭირდებათ. ჩავატარე მარტივი, მაგრამ ვფიქრობ ეფექტური ექსპერიმენტები. პირველ რიგში ოთახის ტემპერატურაზე, აი ამ ქურის გამოყენებით, ქურის ბრენდი არის ედელრიდი, ხოლო მოდელი არის კიროტი, მისი გამოყენებით 1 ლიტრ წყალს ვადუღებდი ამ ალუმინის ქვაბში, თავიდან ბუტანის საწვავით, ხოლო შემდგომ MSR-ის ორიგინალი საწვავით, პროპანისა და იზობუტანის ნარევით. ვიწერდი რა რაოდენობის საწვავი დაიხარჯებოდა გრამებში და ასევე ვინიშნავდი თუ რა რაოდენობის დრო დაჭირდებოდა 1 ლიტრი წყლის ადუღებას. და გაგაცნობთ ახლა ამ შედეგებს. ესე იგი, პირველი ცდის შედეგი ასეთი იყო: 5 წუთსა და 28 წამში აადუღა ედელრიდმა ბუტანის საწვავით 1 ლიტრი წყალი და დაჭირდა 15.2 გრამი საწვავი. იგივეც და გავიმეორე, უბრალოდ ამ შემთხვევაში ბოლომდე არ მქონდა გადაწეული ჩამრთველი, არამედ სანახევრო პოზიციაზე, თუმცა დაიდო აბსოლუტურად იგივე შედეგი. 5 წუთსა და 29 წამში, ანუ 1 წამით მეტი დაჭირდა, ადუღდა წყალი, იგივე 1 ლიტრი, ონკანის წყალს ვადუღებდი და საწვავით დაიხარჯა 15.3 გრამი, ანუ აბსოლუტურად იგივე შედეგები დაიდო, რაც იმის მანიშნებელია, რომ ამ ქურას არ აქვს რეგულირების ფუნქცია, ანუ ეს ისე არ არის მოწყობილი, რომ ნახევარზე ნახევარი ალი იყოს, სრულზე სრული არის, ანუ ან მუშაობს სრული დატვირთით, ან არ მუშაობს. ასევე ჩვენთვის საინტერესო იყო შემედარებინა სხვა ქურა და გამოვიყენე კოვეას ქურა და თქვენ წარმოიდგინეთ სხვა შედეგი დაიდო, უფრო მეტი დრო და უფრო მეტი საწვავი დაჭირდა, კერძოდ აადუღა 6 წუთსა და 1 წამში, ხოლო საწვავის ხარჯი ავიდა 16.9 გრამზე. ეს იმის მანიშნებელია, რომ თუნდაც ასეთ პატარა ქურებში სხვადასხვა მოდელებს და სხვადასხვა ბრენდებს სხვადასხვა ეფექტურობა გააჩნიათ. ესეც ბუტანის საწვავით იყო ჩატარებული, ეც და კვლავ იგივე ცდას დაუბრუნდი, პირველ ცდას, ანუ ედელრიდის ქურას, ოღონდ ამ შემთხვევაში გამოვიყენე MSR-ის პროპანისა და იზობუტანის ნაზავი. და თქვენ წარმოიდგინეთ, ხარჯი იგივე დარჩა, ორჯერ გავაკეთე ეც და ერთ შემთხვევაში 15, მეორე შემთხვევაში 16 გრამი დაიხარჯა, თუმცა შემცირდა ადუღების დრო. აქამდე თუ 5 წუთ ნახევარში ვადუღებდი, MSR-ის საწვავმა 4 წუთ ნახევარში აადუღა ეს წყალი. სახლის პირობებში ტესტები ამომწურე და გადავედი უკვე გარეთ. გარეთ იყო 12 გრადუსი და 1-დან 2 მეტრ წამამდე ქარი. ამ პირობებში კვლავ ედელრიდის საწვავით და კვლავ ბუტანით ჩავატარეთ და გამოვიდა, რომ 5 წუთ ნახევრის ნაცვლად ამ პირობებში უცებ 8 წუთი და 46 წამი დაჭირდა წყლის ადუღებას, ანუ გაცილებით მეტი, ხოლო საწვავის ხარჯი ავარდა 20.1 გრამზე. წარმოიდგინეთ, 1-2 მეტრწამი იყო ქარი და ამ სუსტმა ქარმაც კი რამხელა გავლენა იქონია. გამოდის, რომ ძლიერი ქარის დროს გაცილებით უარესი შედეგი დაიდებოდა, წერენ კიდევაც, რომ ქარის შემთხვევაში, ძლიერის ქარის შემთხვევაში 2-ჯერ და 3-ჯერ უფრო მეტი საწვავიც კი ჭირდება ხოლმე ასეთ ქურებს წყლის ასადუღებლად. აქედან ჩვენის უნდა ვისწავლოთ, რომ ქარის პირობებში მაქსიმალურად უნდა მოვარიდოთ, შეურჩიოთ ისეთი ადგილი, სადაც ეს ქურა დაცული იქნება ქარისგან. საერთო ჯამში ეს ჩვენი შედეგები, რომ
შევაჯამოთ, გამოდის რომ სახლის პირობებში 1 ლიტრი წყლის ადუღება სჭირდება 15-16 გრამი, ხოლო გარეთ უკვე 20 გრამზე ავდივართ. ამის შემდგომ ამ შედეგებს რა თქმა უნდა ზედმეტობით დავამრგვალებ და ვიმაგარიშებ, რომ 1 ლიტრ წყალს სჭირდება 25 გრამი საწვავი. გარდა ამისა, თავი კიდევ უფრო უსაფრთხოდ რომ ვიგრძნობ, დამატებით 20-30 გრამ საწვავსაც წავიღებ ხოლმე. თუმცა თუ კი თოვლის დადნობა მიწევს ლაშქრობაში წყლის მისაღებად ან ძლიერ ქარს ვერ ულდები, კიდევ უფრო მეტ საწვავს წავიღებ. ისე რომ იცოდეთ, 1 ლიტრი წყლისგან გამოდის 4 ჭიქა ჩაი. ესე იგი, უკვე განსაზღვრეთ რამდენი გრამი საწვავი გვეხარჯება გასვლაზე ლაშქრობაში, ვიცით რამდენი საწვავი უნდა წავიღოთ. ეხლა საჭიროა გავიგოთ, თუ რა რაოდენობის საწვავი არის დარჩენილი თითოეულ ამ ბალონში, ხო? მაგალითად, MSR-ს მოცემული აქვს გროს წონა, ანუ ჯამური წონა და net, ანუ მხოლოდ საწვავის წონა. ჯამური წონა არის 374 გრამი, ხოლო საწვავის წონა არის 227 გრამი. პირველს გამოვაკლებთ მეორეს და მივიღებთ, რომ ცარიელი MSR-ის საშუალო ზომის ბალონი იწონის 157 გრამს. ეხლა რაში გვჭირდება ეს 157 გრამის ცოდნა? მას შემდეგ, რაც წავალდა ამ სავსე ბალონს ვიხმართ ერთ ლაშქრობაზე, მეორე ლაშქრობაზე, მესამე ლაშქრობაზე და გვინდა გავიგოთ რა რაოდენობის საწვავი არის დარჩენილი, მოვალთ ავწონით ამ ბალონს, ჯამურ წონას გავიგებთ, გამოვაკლებთ იმ 157 გრამს, რაც ბალონის წონაა და მივიღებთ ზუსტად დარჩენილი საწვავის გრამებს. კონკრეტულად ამ ბალონში არის 160 გრამი საწვავი დარჩენილი, რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა გვეყოს 7 ლიტრი წყლის ადუღებაზე. MSR-ის მსგავსად, სამწუხაროდ სხვა წარმოებლებს მითითებული არ აქვთ ჯამური წონა, მხოლოდ მითითებული აქვთ გაზის წონა, ანუ net წონა, სირცხვილი მათ. თუმცა ჩვენ განახებთ დაახლოებით საშუალოდ რას იწონის დიდი ბალონები, საშუალო ბალონები და პატარა ბალონები. ესე იგი, დიდი ბალონის წონა საშუალოდ არის 210 გრამი, საშუალო ბალონის წონა არის 150 გრამი, ხოლო პატარა ბალონების წონა შეიძლება თიანგარიშოთ 100 გრამი. გარდა ამისა, MSR-მა კიდევ მეორე ძალიან ჭკვიანური ფუნქცია დაუმატა ბალონს, მითითებული არის უხეშად გაზის დონის განსაზღვრის სქემა. საჭირო არის, რომ ეს ბალონი ჩავდოთ წყალში, ქვაბს გავავსებთ წყლით, ჩავდებთ ბალონს და რა დონეზეც ატივტივდება, ესე იგი დაახლოებით ის რაოდენობა გაზია დარჩენილი. წარმოიდგინეთ, ამ ორი მარტივი ინფორმაციის დამატებით, ანუ ჯამური წონისა და ამ დონის მაჩვენებლის დამატებით, MSR-მა გაცილებით უფრო მოსახერხებელი გახადა მათი ბალონები სხვა კონკურენტებთან შედარებით. სწორედ ეს არის კარგი ბრენდების პროფესიონალიზმი. ესე იგი, უკვე ვიცით, რომ 1 ლიტრი წყლის ადუღებას დაახლოებით 20-25 გრამი საწვავი ჭირდება და ისიც ვნახეთ, თუ როგორ შეგვიძლია ზუსტად და მეორე მეთოდით მიახლოებით გავიგოთ, თუ რამდენი საწვავია ბალონში დარჩენილი. რახან დღეს ამდენი ციფრები და მათემატიკა გქონდა, ბარემ ბოლომდე შევყვეთ და ისიც გავიგოთ, თუ რა გვიჭდება 1 გრამი საწვავი ან 1 ლიტრი წყლის ადუღება. MSR-ის სამი სხვადასხვა ზომის ბალონი დღესდღეობით მაღაზიაში იყიდება 25 ლარად, 28 ლარად და 51 ლარად. ამაში არის 100 გრამი საწვავი, საშუალოში 227 გრამი, ხოლო დიჭში 450 გრამი. ესე იგი, საწვავის ფასზე გაყოფით მივიღებთ, რომ 1 გრამი საწვავი პატარა ბალონში გვიჭდება 22.7 თეთრი, საშუალოში გვიჭდება 12.3 თეთრი, ხოლო დიჭში 11.3 თეთრი. ეხლა ეს ლიტრებზე რომ გადავიყვანოთ, აი ამ ბალონით, საშუალო ბალონით, 1 ლიტრი წყლის ადუღება დაახლოებით 2.5-3 ლარი ჯდება. ეკონომიურობის მხრივ, რა თქმა უნდა, დიდი ბალონი არის უმჯობესი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დიდი ჯგუფები მივდივართ ხანგრძლივ ლაშქრობებში. 2-3-კაციანი ჯგუფისთვის, 2-3-დღიანი ლაშქრობისთვის საშუალო ზომის ბალონი არის საუკეთესო, ასე ვფიქრობ, ხოლო ამ პატარა ბალონებს ვინახავ ხოლმე სოლო ან ერთდღიანი ლაშქრობებისთვის. რაც შეეხება ფასებს, ბევრი მოლაშქრე ამ თანხას ვერ იხდის გაზის ბალონებში და ამიტომ ცდილობენ ცარიელი ბალონების დატენვას. კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, მსგავსი მსუბუქი ბალონების მხოლოდ პროპანით დატენვა კატეგორიულად არ შეიძლება, ვინაიდან არ არის გათვლილი ეს პროპანის წნევაზე. ბუტანს რაც შეეხება ესეთი გრძელი ბუტანის ბალონები, თავის დროზე ვიყიდე 2 ლარად, ძალიან კარგი ფასი იყო, თუმცა მე რო ვიკითხე, ფასი 5-6 ლარზე იყო ასული, შეიძლება ეხლა კიდე უფრო გაზრდილიც არის და ისეთი ბალონით, სპეციალური გადამყვანით, შეგვიძლია რომ დავტენოთ ეს
უკვე სალაშქრო ბალონები. თუმცა როგორც ხედავთ, ამ ბალონზე მიწერია, რომ დატენილი მაქვს 7 სექტემბერს 2017 წელს. გამოდის, რომ სადღაც წელიწად ნახევარი მყოფნის ერთი ესეთი დიდი ბალონი და თქვენი გადასაწყვეტია, გიღირთ თუ არა დატენვა და წვალება. მეორე გადამყვანიც არსებობს, თუ კი ხშირად იყენებთ აი ესეთ პატარა ბალონებს, შეგიძლიათ ორიგინალი საწვავით, ანუ პროპანითა და იზობუტანით, სპეციალური გადამყვანით დიდი ბალონიდან რამდენჯერმე დატენოთ პატარა ბალონით. ესეც ერთგვარი ბიუჯეტური მიდგომა არის, თუმცა კვლავ და კვლავ თქვენი გადასაწყვეტია, გიღირთ თუ არა დატენვა. რა თქმა უნდა, უსაფრთხოების წესები უნდა გამოიყენოთ მაქსიმალურად. დღეს გვქონდა ციფრებით დატვირთული ვიდეო. მომავალში უფრო საინტერესო და სახალისო თემები გველოდება. ასე რომ, შემდეგ ეპიზოდამდე. დროებით.